ახალციხის ციხის ყოფილი უფროსი ციხისა და ქალაქში განვითარებული პოლიტიკური მოვლენების შესახებ საუბრობს. მაჭუწაძის გარეშე პიროვნება არ ინიშნება. თანამდებობის დატოვებიდან 6 თვის შემდეგ გუჯა ბიჭაშვილი ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობაში უშიშროების ჩართულობაზე ალაპარაკდა. როდესაც ისინი ღამისობ საათზე გამგებელს იბარებენ და ეუბნებიან ესა თუ ის კაცი უნდა დანიშნონ. რა ბრალდებებს უყენებს ციხის ყოფილი დირექტორი სუსის ყოფილ უფროსსა და რეგიონის გუბერნატორს? უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი.